მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი მეთემ ვინა საიძე ორა ხალციხის მერის საკრებულოს თანამშრომლების ქართული ოცნება მისთვის ასრული მესიჯ ბოქსის გავრცელება სავალდებულებს თანამშრომლების ზენდრომთა დავალებით საკუთარი პირადი სოციალური ქსელების საშუალებით გამოხატავენ მოწონებას ან აგრესიას სხვადასხვა პოსტის მიმართ. თემაზეც არ საუბრობთ, ვრცლად თვითმმართველობის საკითხებში ექსპერტთან ირაკლი მელაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონ ირაკლი, მადლობა რომ გვერთობით. გასალმებით. მადლობა მოწვევისათვის. ბატონო ირაკლი, პირველ რიგში აი უშუალოდ ფაქტის შეფასება მინდა გთხოვოთ და ასევე მაინტერესებს თქვენი აზრით, რამდენად სისტემური არის მსგავსი სახის ორგანიზებული ქმედებები ქვეყნის სხვა მუნიციპალიტეტებშიც, თუ არის ეს ზოგადად პრობლემა და რაში ხედავთ პრობლემას ამ შემთხვევაში? მთავარი პრობლემა არის ის, რომ ეს ხელისუფლება ისევე როგორც წინა ხელისუფლებები საქართველოში თვითმმართველობას განიხილავდნენ რაღაცა თავიანთი სტრუქტურის პარტიული სტრუქტურის გაგრძელება, თვლიდნენ რომ ეს არის რაღაცა უნდა ჩაანაცვლოს პარტიის რაიონული ორგანიზაციები, როგორცაა თქვა პარტია მოწყობილებები, რასაც პარტია აძლევს. ანუ სრული შერწყმა არის პარტიისა და საჯარო ხელისუფლების, რაც არის სრულიად დაუშვებელი დემოკრატიულ სახელმწიფოში და ჩვენ ვნახავთ სხვადასხვა უთოოდირის დასკვნები საქართველოსთან მიმართებით. ძალიან ბევრი რეკომენდაცია, რომელსაც ევროპის საბჭო, ევროპარლამენტი, სხვადასხვა ევროპის უშიშროების და თანამშრომლობის ორგანიზაცია წლების განმავლობაში უფლებას, რომ მართველი პარტია და სახელმწიფო სტრუქტურები გაემიჯნოს ერთმანეთს. დემოკრატიულ სახელმწიფოში ეს არის ყოველად დაუშვებელი, როდესაც მართველი პარტია ფაქტიურად ადგილებზე ანაცვლებს სახელმწიფო სტრუქტურებს და სახელმწიფო სტრუქტურები მართველი პარტიის დავალებებს ასრულებენ, იმის მაგივრად, რომ თავიანთი უშუალო უფლებამოვალეობები შეასრულონ. ეს პრობლემაა, დიდი პრობლემაა. ეს საყოველთაო პრობლემაა, რა თქმა უნდა, საქართველოში. არ მგონია ახლა ახალციხის მუნიციპალიტეტი იყოს გამონაკლისი, თუმცა ისტორიულად ისე მოგვდევს 90-იანი წლებიდან, რომ სამცხე-ჯავახეთში ყოველთვის ბევრად უფრო ძლიერი იყო ხოლმე ეს წნეხი ცენტრალური ხელისუფლების, გუბერნატორების, ძალოვანი სტრუქტურების. გავლენა იყო ყოველთვის ძალიან ძლიერი. ნუ ამას რაღაცა თავისი ისტორიული წინაპირობაც გააჩნია, იმიტომ რომ თქვენ ხლა არ მოესწარით მაგ პერიოდს, სამცხე-ჯავახეთი დახურული ზონა იყო, ანუ იქ სპეცსაშვებით შეიძლებოდა მხოლოდ შესვლა და ბუნებრივია, რომ ძალოვანი სტრუქტურების გავლენა იყო ძალიან დიდი და ეს რაღაცნაირად შენარჩუნდა მთელ ამ პერიოდში სამწუხაროდ წინა ხელისუფლების დროსაც ასე იყო, იმის წინა ხელისუფლების დროსაც ასე იყო და ცუდია, რომ ამ ტრადიციას აგრძელებს ეს ხელისუფლებას. ანუ ვერავინ ვერ ხვდება იმას, რომ ეს თუ არ შეიცვალა, ჩვენ ნორმალური სახელმწიფო არ გვექნება. მადლობა. ბატონო ირაკლი, საინტერესოა თქვენი აზრით, რა მიზანს ემსახურება მსგავსი სახის აქტივობა სოციალურ ქსელებში და რისი მიღწევას შეიძლება სურდეს პარტიას ამ აქტივობით? ანუ რაიმე კონკრეტული მიზანი თუ აქვს, თუ რა სახის საზოგადოებრივი აზრის შექმნას აპირებენ ან ფიქრობენ მსგავსი სახის აქტივობით? როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლების სათავეში, ერთ-ერთ სუსტ მხარედ ითვლებოდა მისი, რომ აი პიარს და საზოგადოებასთან ურთიერთობის კუთხით პრობლემა და აი ნაციონალურ მოძრაობას როგორ ჰქონდა ატყობილი, ძალიან ხშირად ისმოდა და სხვათვის ძალიან მაოცებდა, იმიტომ რომ ფაქტიურად ქართული ოცნებისაგან მოითხოვდნენ იგივე მეთოდებით საზოგადოებრივ აზრზე მუშაობას, რამეთოდებსაც იყენებდა ნაციონალური მოძრაობა. და მივიღეთ აგერ, რასაც ითხოვეს გეძლება, როგორც ბიბლიაში წერია, მგონი. ფაქტობრივად ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ქართული ოცნების მთელი ეს კამპანია, რომელიც მიმდინარეობს სოცხსელებით, ბოტების, ტროლების და მათი გამოყენებით, მიზნად ისახავს გარკვეულ პიროვნებებზე, გარკვეულ პოლიტიკურ ძალებზე. მაგრამ ძირითადად აქცენტი არის გაკეთებული პიროვნებებზე, იმიტომ რომ ბევრად მარტივი არის ამის
ჩასმა, ესე იგი, ადამიანების თვალში, ამ ადამიანებისაგან, ოპონენტებისაგან უნდა შეიქმნას მტრის ხატი და მტრის ხატის შექმნა და მერე მის წინააღმდეგ უძღვა, ეს არის ყველაზე მარტივი, თუმცა ყველაზე ბინძური პიარ ხერხი, რომელსაც იყენებს ხელისუფლება ძალაუფლების შესანარჩუნებლად. ეს შეიძლება რაღაც ეტაპზე ეფექტური იყოს ძალაუფლების შესანარჩუნებლად, მაგრამ ძალიან ცუდი არის საზოგადოებისათვის, ძალიან ცუდი არის, იმიტომ რომ ხდება პოლარიზება, საზოგადოების დაყოფა, შემდეგ ხდება ისეთი ამბები, როგორც იგივე თქვენ რეგიონში, აგერ ბორჯომში მოხდა ხო რამდენიმე დღის წინ, როდესაც ფაქტობრივად ფიზიკურ ანგარიშის ორებებზე გადადიან, ნუ ისაცლებ ამბერძენის სულდამარხ საპირისპირო მხრიდანაც იგივე წამოვა ასეთ შემთხვევაში და ხელისუფლება ხდება, როდესაც ის ამ პიარ კამპანიებით და აი ამ სოცქსელებში ადამიანების ლანძღვაგინებით, მათი სტიგმატიზაციით, მათთვის ცხოვრებისათვის აუტანელი პირობების შექმნით. ერთ-ერთ ხანს ხელისუფლება აღწევს საბოლოო ჯამში იმრავლებს მტრებს. და ეს ძალადობა, რომელიც ინიცირებულია ხოლმე ხელისუფლებების მხრიდან და ეს ხშირად ხდებოდა საქართველოს ისტორიაში, ყოველთვის მერე უბრუნდებოდა ბუმერანგივით ხელისუფლებას. სამწუხაროდ ამაზე არავინ არ საუბრობს. სამწუხაროდ ამ ადამიანებს, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან, ისინი არ ყოფილან თავის დროზე პოლიტიკაში, ხო, ისინი მოიყვანეს და დასვეს, როგორც მორჩილ შემსრულებლებისთვის იმებისა ერთადერთი მათი დამსვრობა ეს იყო. და ნუ მეორე დიპლომები, რომელიც მათ არ აქვთ ისტორიული მეხსიერება, მათ არ იციან, რომ ეს სულად დაუძრა შევარდნაძის ხელისუფლებასაც, სულად დაუძრა სააკაშვილის ხელისუფლებასაც, იმიტომ რომ სინამდვილეში ხელისუფლება მტრად აქცევს იმ ადამიანებს, რომლებიც მას აკრიტიკებს. საბოლოო ჯამში ეს წრების რაოდენობა მრავლდება, ხდება კონსოლიდაცია და ეს მერე ბრუნდება უკვე საპირისპირო აგრესიით საზოგადოების მხრიდან ხელისუფლების მიმართ, მაგრამ ნუ ვერაფერს ვერ შვებით, იმიტომ რომ ვინც კი მოვიდა ამ ქვეყანაში ხელისუფლებაში, გარკვეული დროის შემდეგ ყველა ერთი და იგივე გზას დაადგა, ყველას მიაჩნია ეს მარტივი ხალხი, მტრის მოძებნის და მერე მისი გაშავების და მერე მისი ამგზით დამარცხების, ეს არის საუკეთესო მეთოდი ძალაუფლების შესანარჩუნებლად. და სინამდვილეში ძალიან გამიგრძელდა, მაგრამ ერთ წინადადებაში დავამთავრებ. მთავარი პრობლემა ის არის, რომ ჩვენი პოლიტიკური კონკურენცია, საქართველოში პოლიტიკური ბრძოლის მთავარი იარაღი არის ნეგატიული მოწინააღმდეგის წინააღმდეგ. ანუ ქართული პოლიტიკური სპექტრი უკვე მრავალი წელია არ სარგებლობს იმ ძალიან სწორი მიმართულებით, რასაც ნიშნავს პოზიტიური დღისასრიდის შეთავაზება საქართველოს მოსახლეობისათვის. ვნახოთ ყველა გამოკითხვა, რომელიც ტარდება უცხოელების ქართველების მიმართ, ვნახოთ რა საკითხები აწუხებს მოსახლეობას და მერე შევხედოთ რა ძალა ესაუბრებიან მათ პოლიტიკოსები. ანუ პოლიტიკოსები მუდმივად ცდილობენ აი ამ მარტივი მტრის ხატის მარტივი გზით წასვლა, მტრის ხატის დამოწერას. აწუხარ. ბატონო, რა ის უახლოეს წელს რუსეთის მართლმადიდებლობის არჩევნების დროს გვახსენება, რომ ბევრი ადამიანი გაათავისუფლეს სამცხე ჯავახეთში და სხვა რეგიონებშიც, როგორც თავად ეს ადამიანები ამბობდნენ პოლიტიკური ნიშნით ის წინა საარჩევნო პერიოდში. რომ ვთქვათ, რაღაც გარკვეულ აქტივობებს არ ახორციელებდნენ. აი, რამდენად ფიქრობთ, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც დღეს ამ პერიოდში ვხედავთ ამ ჩატში, რომლის ეგრეთ წოდებული სკრინების გავრცელდა, რამდენად არის შანსი, რომ ამ ადამიანებზეც არსებობს აი მიზეზ წოლა, თუ არსებობს იმის შანსიც, რომ თქვათ, ეს ადამიანები ამ დავალებებს თავით ნებით ასრულებენ? იმიტომ რომ ფაქტია, რომ ასე თქვათ, შეუძლებელია, რომ ასე თქვათ, სურვილი იყოს ყველა ადამიანის, რომ მსგავსი აქტივობა. ნახვებით. რა უნდა მე ვერ დავწერ ახლა გულთმისნობას და იმის შეფასებებს შეძლოს, ვინ ნებაყოფლობით ჩვევა ამას, ვინსაც მის მართლაც ჯერა ასე, ვინ მხოლოდ იმიტომ შვება, რომ სამსახურო შეინარჩუნოს. მე მთავარი მინდა ვთქვა, ხელისუფლება ქმნის ამ კლიმატს ადგილობრივ თვითმმართველობებში. ხელისუფლება იძლევა ამ მიმართულებით მუშაობის და ამ მიმართულებით ასე ვთქვათ აგიტაციის ბრძანებას. ასეთ შემთხვევაში ადამიანები, რომლებიც შემსრულებლები არიან, ნაწილი შეიძლება იძულებული იყოს, ნაწილი შეიძლება რომ სამსახური არ დაკარგოს, ნაწილი შეიძლება უშველად იყოს დაჯერებული, რომ ეს ოპოზიციონერები და ეს პიროვნებები ცუდი
მოიარები არიან, მაგრამ მთავარი გამომდინარეობს ხელისუფლების სურვილიდან, რომ ასეთი კამპანია აწარმოოს საჯარო მოხელეების მეშვეობით. მთავარი დანაშაული და მთავარი პრობლემა არის ეს. ის, რომ ადამიანები ამას ჩადიან, მათ შორის აკეთებენ სამუშაო საათებში, მაშინ როდესაც ხვდებათ სხვა პრობლემები უნდა იყოს დაკავებული, ამას არავინ არ ამოწმებს, არავინ თქვა იგივე თვითმმართველობაში ზომას არ იღებს იმაზე დარეუნება თავის თანამშრომელს, რომ ამისი დრო არ აქვს შენ და შენ სხვა საქმეს უნდა აკეთებ და იმ საათებში, როდესაც შენ ამას ყველაფერს წერ. ეს აბსოლუტურად ბუნებრივია, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს მერები არიან, რომლებიც დღეს საკრებულოში არიან, უმრავლესობიდან ეს ადამიანებიც არიან იმ პარტიული ვერტიკალის ნაწილები, მათ ასე ესმით ჩვენ გვაქვს ისეთი სისტემა არჩევითობის, ისე წავიყვანეთ საქმე, რომ მერი იმას კი არ გულს, რომ ის მოსახლეობა მაირჩია, მერი პირველ რიგში ფიქრობს იმაზე, რომ ის მართლმა პარტიამ დაუჭირა მხარი, მთავრობამ დაუჭირა მხარი, ადმინისტრაციული რესურსი იყო ჩართული და მის წინაშე პირველ რიგში დროს ანგარიშვალდებულა თავზვა მერე მოქალაქეების წინაშე, რაც იწვევს ზუსტად ამ დამოუკიდებლობას, რომ ადამიანებს, რომელსაც არ გააჩნიათ თავისუფლების შეგრძნება თვითმმართველობას, თავად არ შეუძლია არაფრის გადაწყვეტა, ყველაფერზე ის ფულსო ცენტრალურ ხელისუფლებას. ბუნებრივია, ეს მერი ფიქრობს, რომ მე რო ეხლა აი ამ ბრძანებებს არ დავემორჩილო, ხვალ ვერ მივიღებ ფულს, ვერ გავაკეთებ პროექტებს, დაგროვდება უკმაყოფილება ჩემს მიმართ, სუსი ჩაერევა საქმეში, რაღაცას გამომიძებნიან, დამიჭერენ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ამიტომ ურჩევნია ჩაყოლა, ვიდრე ის რომ აი ძულონ მაინც და მაინც გააკეთებინო ეს შავი საქმე. ეს არის პრობლემა. თქვენ საუბრობთ და ჩვენც გადამოწმებული გვაქვს და ეს ადამიანები, რომლებიც ჩათში არიან, ნამდვილად სამუშაო საათებში ხდება თქვა ეს მიმოწერა და გადავამცვეთ ასევე პოსტებიც, რომ ნამდვილად სამუშაო საათებში აზიარებენ მსგავსი სახის პოსტებს. რამდენად შეგვიძლია ასე დროს ვისაუბროთ რაიმე სახის პასუხისმგებლობაზე და თუ შეგვიძლია ასევე თქვა, რომ ეს არის ადმინისტრაციული რესურსის სტუმრად გამოყენება. თუ შეგვიძლია პასუხისმგებლობის საკითხი დავაყენოთ თქვა ამ ადამიანების რაიმე მხრივ. საკითხის დაყენება შეგიძლიათ. გადაწყვეტილებას ვერ მივაღწევთ, იმიტომ რომ თუ თანამშრომელი არ ყვევს განაწეს და არ ყვევს ვთქვათ იმ სამუშაო აღწერილობ ადმინისტრაციულმა ორგანომ უნდა იყოს გადაწყვეტილება. და ადმინისტრაციული ორგანო არის სინამდვილეში ის, ვინც მას ავალებს ამის ყველაფრის გაკეთებას. შესაბამისად თევზი დაუბრუნდება. ანუ ეს, იმიტომ რომ მას პარტია გაუბრაზდება, შესაბამისად კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია დავაყენოთ ეს საკითხი. მე მიმაჩნია, რომ უნდა დადგეს თითოეული ასეთი შემთხვევის საკითხი, ანუ უნდა დაგროვდეს ეს და უნდა ვაჩვენოთ, უნდა იყოს ხმაური ამაზე და უნდა ვაჩვენოთ, როგორ ხდება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, როგორ იყენებს პატამოსახლეობას, უნდა აუხსნათ, რომ მართველი პარტია ის მაგივრად, რომ შენ გემსახურებოდეს და იქ თანამშრომლებისა შენი პრობლემების გადაჭრით იყოს დაკავებული, აი ამით არის დაკავებული, ეს აუცილებელია რომ გაკეთდეს, თუმცა წვენ ახლა იმისი, რომ რომელივე მერი ამაზე ჯარიმას დაჯარიმებს, ანუ აიმე დისციპლინარულ სარჯელს დაადებს ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეს, მე ამისი არ ამაქვს. ამჯერად რომ ეს ასე მოხდება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს პრესინგი აუცილებლად უნდა იყოს ხელისუფლების მიმართ, ეს ფაქტები უნდა შეგროვდეს, ეს ფაქტები უნდა გამოამზადოთ და მოსახლეობასთან უნდა ვიმუშაოთ ამ ფაქტებით, რომ ასე გაგრძელება ამისი არ შეიძლება. მადლობა ბატონო ირაკლი, პრინციპში ჩვენ ყველა კითხვას გააცით პასუხი, რაც უნდა დავესვა ამაზეც უკვე მიპასუხეთ. და ამიტომ ჩვენი გადაცემას დასასრულს მივახლო და მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენს მაყურებელსაც დავიშვებთ. მადლობა თქვენ, ჩვენც ასევე წარმატებებს გისურვებთ.